მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. სად არის თქვენი ბედნიერება, სად არის თქვენი იღბალი? ვნახოთ, როცა ადამიანი ელოდება, აი თითქოს რაღაცნაირად მიგივიწყავთ, იცით, ბედნიერებამ, იღბალმა, რაღაცნაირად. Magram, იცით რა არის, ჩვენი წილი ბედნიერება აუცილებლად დადგება, მოვა. Ეს ჩვენზეა დამოკიდებული, ხო? Ჩვენი ფიქრები, ჩვენი აზროვნებით უნდა მოვიზიდოთ, უნდა დავაყენოთ ეს ბედნიერება. Რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ასე არ არის? Ჩვენი ნეგატივიზმით პირიქით უფრო მოვიშორებთ და დავიშორებთ ჩვენგან ბედნიერებას და იღბალს და ჩვენი პოზიტივით, ღიმილით, სამყაროსთან ახლოს დადგომით პირიქით მოვიზიდავთ ამ ბედნიერებას. Da, დავაჩქარებთ ამ პროცესებს. Ნახოთ. Რაც თქვენს ბედის ხაზია. Რით ვერ ვისწავლე დასტის აჩეხვა. Აი ეს. Pentru că გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე, სად არის თქვენი იღბალი, სად არის თქვენი ბედნიერება? Ნახოთ. Ასე ვთქვათ, სად არის გაჭედილი, ხო, გაჩერებული ბედის ხაზზე. Ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცა ჩვენი ბედის ხაზი, უკვე წინასწარ, უკვე სამყაროში არის დაწერილი ეს ყველაფერი, სიტუაციები, მოვლენები, რაც მოხდა, რაც მოხდება, რაც ხდება, ხო? Აბა ვნახოთ თქვენი ბედნიერება, რომელსაც ელოდებით, რომელიც დიდი ხანია უკვე უნდა დამდგარიყო, მაგრამ რაღაცნაირად იგვიანებს. Ვნახოთ რა ხდება, აბა, თქვენ ცხოვრებაში რა არის, რა ხდება იმისთანა, რაც აკავებს ამ ბედნიერებას თქვენთან მიმართებაში და საერთოდ როგორ ხედავს აი ამ შეკავებას. Salvador Dalis Taro, ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Da, იცით რა არის, ძალიან ნუ გაასერიოზულებთ ამ ინფორმაციას, რამდენადაც მაინც ჩვენს ხელშია ჩვენი ცხოვრება, ხო? Ტაროს ინფორმაციაზე ცხოვრების აგება ცოტა არ იყოს, არ მიმაჩნია გონებრულად. Გონება ადამიანს თვითონ აქვს უკვე და თქვენ უკეთესად იცით, თქვენთვის რა არის საჭირო, რა არის მნიშვნელოვანი და რა არის აუცილებელი. Უბრალოდ მიყურეთ და გაერთეთ. Შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგოს ეს ინფორმაცია, ასე რომ ისე შეხედეთ მსუბუქად. Ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე და ამოვარდა რაღაცნაირად აი ეს კარტი. Ეს არის კარტი, ნახეთ, მოლოდინის რეჟიმშია, თითქოს ადამიანი ელოდება სიყვარულს, ადამიანი ელოდება რაღაცა სიკეთეს, რაღაცა გამონათებას. Შეხედეთ, ნახეთ. Შეხედეთ, ეს არის შინაარსიდებს აქ, ხო, სალვადორ დალიმ ესე გადმოსცა. Თითქოს სიყვარულს რაღაცნაირად ტაბუ დაედო თქვენ ცხოვრებაში, თითქოს წერტილი დაესვა. რაღაცნაირად არ ვითარდება, არ განვითარდა აქამდე, ნახეთ, თქვენი სევდა ჩანს, თქვენი ფარული სევდა. თქვენ ამ სევდას რაღაცნაირად, იცით, აი, სხვა რამეში ხარჯავთ. ერთი წამით ხარჯავთ კი არა, ერთი წამით. Გინდა თუ სხვა რამეზე გადააყოლოთ გული. Ეს არის, ნახეთ, ეს არის თქვენი რუტინული მუშაობა. ეს არის შვიდიანის მონეტები. Რაც თქვენ გაგიციათ, აი ეს ენერგია, ეს სიყვარული, მოკლედ გინდათ რომ ის მიიღოთ. Და იგვიანებს ეს ყველაფერი, ხო? ამაზე ფიქრობთ, ამაზე სევდიანდებით, ცოტა არ იყოს ხანდახან იძაბებით კიდევაც. იმიტომ რომ გადის წლები და ამ დროს არ ჩანს, ხო, აი ეს ბედნიერება. Შეიძლება ბედნიერად გრძნობდეთ თავს ეხლა, მაგრამ აი ის, რაც სამყაროდან მაგალითად ჩვენი მისია, ჩვენი მისია რა არის საერთოდ? ჩვენი მისია არის დაოჯახება, შვილების სკოლა, მეუღლის სკოლა, გამრავლება, ხო? გამრავლება, სიკეთის კეთება, ღვთის სიყვარული, მიმტევებლობა, შენდობა, მოკლედ მოყვასის სიყვარული და ასე შემდეგ, ხო? აი ეს არის ჩვენი მოვალეობა, ადამიანური პიროვნული მოვალეობა, ხო? თქვენ შემთხვევაში აი აქ რაღაც ჩაკეტილია პირადი საკითხები. მოკლედ გაჩერებული ეს სიტუაცია. Აბა ნახოთ ერთი. Და ეს გაჩერებული რომ არის, ეს ყველაფერი რაღაც თქვენი ტვინიდან მოდის. რატომ კეტავთ, რატომ ბლოკავთ ამას? რატომ ბლოკავთ? აბა ნახოთ ერთი, რა ხდება? რა ხდება თქვენი სევდა ჩანს? ნახოთ თქვენი. აი
და მოვიდა კიდევაც სევდა. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. Შეიძლება ახლა ვიღაცას ეს აბსურდად მოეჩვენოს, რომ რას ვბოდავ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის კიდევ შეგახსენებთ, ეს არის ტაროს საჯარო გაშლა. Თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Vigațase, ditcos rezonir de ba, vigați schorbas mie sa dageba da, vigațas alțanit etsnoba e situația, tkveni se da ceansac, ditcos gacemuli gautul zarmazari energia, puli are energia, ho, puli gaut gacemuli, suli gaut gacemuli siquaruli, energia dro, ravici, ola peri, ho, da, am dros, tkveni emoție biciansro, ara peri, ședegi. Unda dabrunde sucan, ho, ragacnerat, elote bitragacro, gada gehadot. Magram minda apegit ratrom sau paroci, ola peri inaheba, este energie, ara peri arik argeba. Șeilba tkve roca elote bit mașin arda gebrunde, tkve smit magram. Ai ragacnerat, ce sa bamis dros, roca tkve nzalien dak cirdebat. Ai mașin gamoștebien, adamien, birom lebit squerdi dagit gebian, an ragacnerat, dagebrunde bat, es energie, es amagi. Modit să văd ce am de crăcut de baba. Ce am de crăcut de baba. Este egipt sau brob traze. Bednire baromenit s-a dat țaris gacere boli. Da, iguianeps, elodebit. Sadaris, nahotaba, sadaris, ubraut, sadaris. Sau brob, ezaris, ehlandelit, gonit gomareoba. Atmo. Atmo. Emoțiuri gargova ჩანს, კი ბატონო. Emoțiuri gargova. Ai kide modis tkvengan informatsia, ხო, ამდენდას თქვენ მიყურებთ, ხო? Მიყურებ და საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ენერგია და ენერგო ინფორმაციული ველიც იქით იგზავნება, ხო? Ინფორმაცია ენერგეტიკულ დონეზე, მენტალურ დონეზე. Თქვენგან მოდის ახლა აქ ენერგია. Ნახოთ, ვიღაცების ინფორმაცია დაიჭირა, ასე ვთქვათ, ტარომ და მაწვდის და მაწვდის, აქ არის ემოციები, ემოციური გარღვევა, ნერვიულობა და ასე შემდეგ, ქაჩვენოთ, აბატონო, აბატონო, აი, თქვენი ეხლანდელი ფიქრები, აი ესეთია, ნახოთ ეხლა ხო, ნახოთ, ცხოვრება რამდენადაც არის კიბე, ადამიანი ჩადის, ადის, ადის, ჩადის, მოკლედ, ნახოთ, აბა, ბოლოს ჩახვედით, მაგრამ ხო უნდა ამოხვიდეთ ახლა, ხო? Ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Ან დარჩებით იქ, თუ არ გექნებათ სურვილი რომ ამოხვიდეთ უკან, ან უნდა ამოხვიდეთ რა, ბოლოს სურვილი უნდა სიცოცხლის სურვილი, რწმენა, იმედი, როცა აქვს ადამიანს, ის უკვე ამოვაგებზე. Თუ არ გაქვთ იმედი, რწმენა და სურვილი რომ გააგრძელოთ ცხოვრება, მაშინ ვერ ამოხვალთ შემოკარგვი და შეიძლება დარჩეთ აი ამ დონეზე, მოწყენილობის დონეზე და ვაი ვიშის დონეზე. Თქვენ თვითონ უნდა გაანძრიოთ ხელი, ფეხი, გონება, რა ვიცი, უნდა იმოძრაოთ, იმოქმედოთ გადარჩენისთვის. Ცხოვრება ეს არის. Თქვენ მოგცათ სამყარო უამრავი უნარი, ნიჭი, გონება, გონიერება, დიპლომატია, ჭკუა, მხედველობა, სმენა, რა ვიცი, უნდა გადაირჩინოთ თავი შემოკარგებო. Ბოლო წუთამდე, სანამ ადამიანი ხო ხავს მიწაზე, მანამდე ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ჩვენ გადავირჩინოთ ჩვენი თავი. Ასე რომ არ გაჩერდეთ. Აქ ჩანს საკმაოდ რთული სიტუაცია, ემოციური სიტუაცია, როცა ფიქრობს ადამიანი და ხელი აქვს ჩაქნეული, რომ რა ვიცი, რაღა ეშველება ახლა ჩემ ცხოვრებას ფიქრობს. Რაღა ეშველება და მოდი მიყვება, დინებას მიყვება, მოკლედ ესე თავის დინებას, არაფერი არ იცვლება და მოდი ესე იყოს, მე ვერაფერს ვერ ვცვლი. Აი, ზუსტად მან ცდებით, როცა ფიქრობთ, რომ ვერაფერს ვერ ვცვლით, უნდა ეცადოთ. ხვალინდელი დღის სცენარი თქვენ ხელშია. Თქვენს ხელში, დიდმა ჩარლი ჩაპლინმა რა გვითხრა ჩვენ? ბრძენი იყო ეს კაცი. Მან გამოსცადა ძალიან ბევრი რამე, ძალიან ბევრი რამე მოხდა მის კისერზე, ბევრი ჭირი, ბევრი ცრემლი გამოიარა ამ ადამიანმა. ქუჩაშიც იდგა, 7 წლის ბავშვი და თოჯინებს აკეთებდა. Და მოკლედ ძალიან ისეთი მძიმე ცხოვრება გამოიარა. ამ სიძნელეში გაიზარდა როგორც ბრძენი ადამიანი, გესმით, განვითარდა, იგი ისე მენტალურად განვითარდა, რომ მან სიბრძნებიც დაგვიტოვა, აი ასეთნაირი მაგალითად, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, რა მშვენიერი სიტყვებია, ნახეთ. Ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. დიახ, ხვანინდელი დღის სცენარი ჩვენს ხელთ არის. Ესეა, ნამდვილად ესეა. Მართალია კი ბატონო, ვამბობთ ბედისწერის ხაზი, ბედისწერის ხაზი.
Magram, როგორ რაღაც აიცით, ჩვენც უნდა დავეხმაროთ რაღაც სამყაროს, რაღაცნაირად ჩვენ თვითონ დავარეგულიროთ რაღაც რაღაცეები, იცით? რაღაც ვარიანტები უამრავი არსებობს, რომ მაგალითად გავალამაზოთ ჩვენი ცხოვრება, რატომაც არა. Აბა ვნახოთ ერთი. Თუ უფრო მეტად საინტერესო გახდეს. Შემდეგ აწყოში ხედავთ ასეთნაირად. Აბა ვნახოთ გაგრძელება. Გაგრძელება. Არის ნამდვილად სირთულეები, სირთულეები, რომელიც მოდის აი ესეთნაირად ქალის ენერგია, იცით, ქალური ენერგია ეს რაღაცნაირად და მინდა გითხრათ, არ არის იღბლიანი ენერგია ეს, იღბლიანი არ არის. Ეს თქვენი მდგომარეობა, ეს თქვენი მდგომარეობა წარმოშვა აი ამ სიტუაციამ, რომელიც უკავშირდება ასე ვთქვათ, რაღაც ისეთ თითქოს როგორ რაღაცა, მოდით ახლა ჩამოვყალიბდეთ უფრო. Ესე იგი, ტაროს კარტები რა არის? Ეს არის რებუსი, ერთგვარი რებუსი. Მე ახლა ამოვიღე აქ 4 არკანი, ხო? Და მე ახლა ლოგიკურად ვაკავშირებ ამ 4 არკანს ერთმანეთთან. Აქ ამოვიდა სევდა. Სევდა და ფიქრი იმაზე, თუ აი ეს გაცემული ენერგიის საპასუხოდ როგორ როდის და როგორ მიიღებთ, ასე ვთქვათ, სამყაროდან სამაგერო სიკეთეს, ამაზე ფიქრი ჩანს და ჩაციკლული ფიქრი და სევდა მოყვება ამას კიდევ, სევდა ნარევი დეპრესია და ასე შემდეგ. Გენანებად აი ეს ამაგი, ის დრო, ხო, მაგრამ როდემდე შეიძლება ამაზე ფიქრი, ხო? ხო, უნდა გამოხვიდეთ ამ ფიქრიდან და დაიწყოთ აქტივობა. Კი ბატონო, აქ ჩანს კიდევ ისეთი სიტუაცია, რომელმაც თითქოს თავისუფლება შეგისყუდათ. Თავისუფლება, რაღაცა ტვირთი, ტვირთი ჩანს თქვენს კისერზე. Ტვირთი საკმაოდ ნეგატიური ფიქრი, ეს ტვირთი, რომელიც ეს არის რაღაც უფრო ფიქრის სახით, სიტუაციის სახით. სიტუაცია, რაღაც თქვენს თავზე გაქვთ თითქოს აღებული რაღაცა ტვირთი. Აბა ვნახოთ ერთი. Სამყაროდან ბუმერანგის პრინციპით, როგორ გადაგეხდებათ, როგორ დაგიბრუნდებათ დაუშვათ სიკეთე, სიკეთის წილ, ბოროტება, ბოროტების წილ, ასე ვთქვათ, ხო? Მაგრამ აქ ჩანს ადამიანი, რომ აქ ბოროტება არ ჩანს. Აქ არის უფრო სევდა, უფრო დაზარალებული ადამიანი. დაზარალებული ფიზიკურად, ნუ სადაც სულიერად უჭირს ადამიანს, იქ ფიზიკურ სხეულსაც უჭირს, ხო ესეა? Ვნახოთ აბა შემდეგ თქვენი მომავალი. Მოდით ეს ავიღოთ, აწმყო და გადავხედოთ ახლა მომავალს. თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი როგორ ჩანს? თქვენი მომავალი. Აქ ამოვიდა რვიანის მონეტები. Სწორედ ამას გეუბნებოდით, რომ აქტივობა საჭირო იმისათვის, რომ გამოხვიდეთ რაღაც ამ ერთგვარი სიბნელიდან, რომელშიც ეხლა იმყოფებით. იაქტიურებთ, გამოხვალთ. არიაქტიურებთ, ვერ გამოხვალთ. ჩარჩებით ამ სიბნელეში. აბა ვნახოთ შემდეგ. Ცოტა არ იყოს ამ სიბნელიდან გამოსვლაში ხელს გიშლით რაღაცა პრობლემა. ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობის პრობლემა, ეს შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაცია, რომელიც სხვამ შეგიქმნათ, სხვა პიროვნებამ, ან პიროვნებებმა. ეს პირდაპირ არის დაკავშირებული ემოციებთან, თავთან, გონებასთან, ნერვულ სისტემასთან. ამოვიდა კოშკი. კოშკი ეს არის არკანი, მე-16 არკანი, რომელიც ასოცირდება, ესე იგი, რღვევასთან, განადგურებასთან, დასრულებასთან, ჩამოშლასთან, რაღაცა საქმის შენობის დაანგრევასთან, ასე ვთქვათ, ხო, ინგრევა, ნახეთ, აი ინგრევა. Ხო, ეს არის კოშკი. Მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ეს ზევიდან მოდის, აი ეს ყველაფერი, როგორც რებუსს ახლა ისე ვკითხულობ, ზევიდან, ესე იგი, ეს არის პრობლემა თავის. ნერვული სისტემა, ემოციები და ასე შემდეგ, გრძნობები. აკონტროლეთ თქვენი გრძნობები, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. არაერთხელ მითხავს თქვენთვის, რომ იქონიეთ რვეული, რომელშიც ჩამოწერთ დღის განმავლობაში ნეგატიურ და პოზიტიურ ფიქრებს. Ერთ გვერდზე ნეგატიური, მეორე გვერდზე პოზიტიური და დღის ბოლოს გადახედეთ ამ თქვენს ფიქრებს. გაოცდებით პირდაპირ, იმდენი იქნება ნეგატიური ფიქრი და ძალიან ცოტა
pozitivuri. Negativul picrebs mi-a ჩვენი energie și ilbe, cos 80%. Azi rog ce mă gargeb, a controlat ჩვენი picrebi. Picrebi da nici ceva ჩვენი dava de bebi. Oveli dava de bebi. Insulte ginda, în fapt, ravici, psihologiuri dava de bebi, nevrastenia, depresia, ყველა ფერი იწყება ჩვენი აზროვნებიდან, ჩვენი ფიქრებიდან, რაც უფრო მწველი იქნება ეს ფიქრი, რაც უფრო გულს ღრნის, მით უფრო უნდა გეშინოდეთ, რომ მან სხეული, ფიზიკური სხეული არ დაგიზიანოთ, ამიტომ დროულად გაინთავისუფლეთ თავი აი ასეთი ფიქრებისაგან. Ფიქრები, აზროვნება, უარყოფითი, ნეგატიური აზროვნება მოქმედებს ბიოველზე, მენტალურად, ეთერულ სხეულებზე. Ამიტომაც ეს როგორც ბლოკები, ენერგეტიკული ბლოკები, ნეგატიური ბლოკები, აი ესე აზიანებენ სახსრებს. Სახსრების ტკივილი ეს უკვე პირველი ნიშანია იმისა, რომ აი ეს ნეგატიური ბლოკები აღწევს უკვე ფიზიკურ სხეულში. Fizicul scăușii. Sahsrebist, kivil, șemdek, mokueba, konkretul organoibis, dava deba, herhemlis, dava deba, și da organoibis, dava deba, da, asi șemdek. Aseru, a controlit ce muk argebo, pic rebi, eca de trom, metisic varulit, hot, metisic varulit, tkveni sakutarim, eritski, unde șei varulit. Bogma anadgurebs adamians, agresia anadgurebs adamians, sevda anadgurebs adamians, sevda, agresia, esari pirveli, asa tkvat mizezi, simsim nuri dava de bebis armușovisa, amitom geșinote, tkhno, uarkavit, sevda, sevda, depresia, agresia, șurizie, baies, pelaperi. Uarqopiti picrebi, uarqopiti azrebisgan gantavisuptebit, tken tavisupali iknebit iseti mdzime davadebebisagan, romelit chamogitvalet. Shemdeg vnakhot, aba tkveni momavali, ese igi gantavisupleba, am uzarmazar gansatsdels, gamotsdas, moqveba tsesit, tsesit, moqveba, tsesit moqveba, aghmavloba, anu aghmavali kibe, da tsesit unda ipos gamonateba. Ნახოთ როგორ ხედავს ამ გამონათებას თქვენს მომავალში. მიმდინარეობს ტაროს გაშლა. Დიდი სიამოვნებით შევუცვლიდი ტაროს ამ სახელს, ვინაიდან თვითონ ამ სახელის ხსენება ძალიან ბევრ ადამიანში იწვევს შიშს. Რომ აი ტარო და ასე შემდეგ. Ჩემი აზრით ტარო ეს არის უბრალოდ ქაღალდები, ნახატი ქაღალდები, რომელიც გადმოსცემენ რაღაც ადამიანების ემოციებს, ადამიანების მდგომარეობას, ეს არ არის. Ეს სხვა არაფერი არ არის. Ჩემთვის ეს სხვა არაფერი არ არის. Ეს არის ადამიანის მდგომარეობა, სიტუაციები. Აი მაგალითად, აი ეს ავიღოთ. Ეს არის მარტო მყოფი ადამიანი, რომელიც დაბნეულია. დაბნეულია გზებს ეძებს. Gzeps ეძებს საწყალი რა რა გზა მონახოს, თუმცა მენტალურად გაზრდილია ეს ადამიანი, რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილებაც აქვს მიღებული და გაბწყინებული, ასე ვთქვათ, უკვე მაღალ ფენებზეა უკვე ასული, ხო? Უახლოვდება უკვე ასე ვთქვათ მენტალურად მეშვიდე ენერგეტიკულ ჩაკრას, გვირგვინოვან ჩაკრას დონეზია განვითარებული. Da, ეს ეძებს უკვე გზებს, რომ მას აღარ აკმაყოფილებს ის მიწიერი სიამეები, მიწიერი, იმიტომ რომ ის უკვე ზევიდან უყურებს ამ ყველაფერს, ხო? Აი ეს არის მენტალური ადამიანის არკანი. Რაც შეეხება ახლა ამას, აქ ქალბატონი ჩანს რაღაცა სიტუაციაზე გაძლიერებული და ზევიდან უყურებს, ხო? Სიტუაცია დასუსტებული. Შეიძლება ამ სიტუაციაში მოიაზრებოდეს მამაკაცი, შეიძლება რაღაცა სიტუაცია, რაღაცა დაავადებაც, რომელზედაც გამარჯვებული ჩანს ეს პიროვნება, ხო? Ამ პიროვნებაში შეიძლება ვიგულოს ხო როგორც მამაკაცი, ასევე ქალბატონი. Აი ასეთი მნიშვნელობები აქვს აი ამ ნახატებს. Ამ ნახატებს. Თქვენ თუ გინდათ ტარო დაუძახით, მე კიდევ ვიძახე, მე დიდი სიამოვნებით შევუცვლიდი ამას სახელს და ვიფიქრებ სხვათა შორის მაგაზე და ჩემს ხელში ტარო იქნება, არა ტარო, არამედ ნუ რაღაცა სხვას მოვიფიქრებ. Რაღაცას მოვიფიქრებ აუცილებლად, იმიტომ რომ ტარო ნუ რაღაც ასოცირდება უფრო რაღაცა მაგიურ იარაღთან. Ეს არის ბევრის თვალში მაგიური იარაღი, რომელიც რაღაცა ჯადოს ახდენს ადამიანის ცხოვრებაში. Არავითარი ჯადო ხალხო. Ტარო იშლება ქვეცნობიერ დონეზე, მისმენთ, ვიზედაც რეზონირდება, ვიზედაც ასოცირდება ეს ცხოვრება, ეს ინფორმაცია კი ბატონო იზღებულობს თავის თავზე. Მე ყოველთვის ვთქვით, რომ თქვენ კარგ ხასიათზე დაგაყენოთ, იმიტომ რომ პოზიტივს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ნეგატივი იზიდავს ნეგატივს, პოზიტივი იზიდავს პოზიტივს. Ჩემთან ვინც საუბრობს,
personalurat aros gashlis dros, davicqebt kho, magatet shem kitkhotan davicqeb saubars. Tavidan tirian, vishvisheben, agaritsian rakran, tavis mokula undat, magram bolos ro visaubrobt kho mer tortsals. Ragats aros amovigeb, ai am khagaldebs, nakhatebs, davanakheb gavshipra visa, esa da. Uque, ჩვენ ვემშვიდობებით, როგორ იცით, რომ იმასაც მოწმენილი აქვს ცრემლები, იღიმის, სახეზე ფერიც მოზდის, უვარდისფერდებათ ლოყები, ამ დროს საუბრის დასაწყისში არიან გაფერფთალებულები და რა ვიცი, მიწისფერი ადევთ სახეზე, ასე შემოკარგებო, საუბარი სჭირდება ხალხს, ეს ტარო იქნება თუ რაც იქნება, საუბრები სჭირდება ხალხს და მოკლედ რა მოკლედ, ამ შემთხვევაში აი ეს ხელსაწყო ჩვენ გვეხმარება. აი ასეთი ასეთ კომუნიკაციაში. Და კიდევ ხო, თქვენი მომავალი. Მოდით ვნახოთ რა ჩანს თქვენს მომავალში. Ვნახოთ რა სიკეთეები მოდის. Ვნახოთ რა სიკეთეები მოდის. Ეხლა შეიძლება ვიღაცამ კიდე თქვას, რომ აი მე წინასწარ ვამბობ თუ რა სიკეთეები მოდის. Მე ვინ ვარ, რომ თქვენ დაგიპროგრამოთ ცხოვრება, ხო? Modit, ასე შევხედოთ რა. Გავიღიმოთ. Nu ვართულებთ შემოკარგებო. Ცხოვრება არის ძალიან ხანმოკლე. Და nu ვართულებთ ცხოვრებას. Ნახოთ, როგორ რა მოდის თქვენკენ. Რა სიახლები, რა სიკეთეები. Თავდება ეს თქვენი კოშკი, თავდება ეს თქვენი რაღაცა განსაცდელი, აუცილებლად დამთავრდება და თქვენ გაძლიერებული ჩანხართ, როგორც მონეტების დედოფალი ისე ჩანხართ, მაგრამ აქ შეიძლება იყოს მამაკაციც. Მამაკაცი კი ბატონო, ფინანსურად გაძლიერება ჩანს, ნახეთ, მაგრამ თქვენ ცხოვრებაში არის ვიღაცა, შეიძლება რაღაცა სიტუაცია, რაც გიღრნიდეთ ტვინს. Amitom ეცადეთ რომ აი ეს მღრნელები, ასე ვთქვათ, ტვინის მხრეტავები და ტვინის მღრნელები მოიშოროთ თავიდან. ყველანაირად ეცადეთ რომ აი ასეთი ხალხი, ასეთი სიტუაციები მოიშორო და განერიდოთ მათ. Ვინც ცდილობენ რომ რაღაცა თქვენგან ენერგია წაიღოს. Გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. Გარდა ამისა ჩანს თქვენთან აი ეს გაძლიერება. Chance, ეღანაც აგიხწერეთ ეს არკანი, ჩანხართა გაძლიერებული რაღაცა სიტუაციაზე მაღლად გეხართ. Ეს შეიძლება იყოს თქვენი ავანყოფობა, შეიძლება იყოს რაღაცა პრობლემა, მოგეთ პრობლემა ნებისმიერი სახით, ჩანს დაპატარავებული, დაჩიავებული, დასუსტებული და ასე ვთქვათ, უნარო. Გესმით, უნარო. Მას სიცოცხლის უნარი უკვე აღარ აქვს და თქვენ ჩანხართ უკვე გაძლიერებული. Ხო, აი ეს ინფორმაცია. Და კიდევ ვნახოთ აბა ერთი არკანი, თქვენი ჩანაფიქრის. Თქვენი ჩანაფიქრი რა არის ახლა? ვისაც დედობა უნდა, ვისაც უნდა რომ გახდეს მშობელი, ვისაც უნდა რომ დაოჯახდეს, თქვენი ჩანაფიქრიც აი ეს არის. გეყოლებათ შვილი, გეყოლებათ ვაჟი, სავარაუდოდ და აგრეთვე ახალი ურთიერთობა ჩანს თქვენკენ. Ახალი ურთიერთობა ჩანს თქვენკენ. Და მოკლედ ჯობია რომ აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ ცოტა შორს წავედი, რაღაცა ურთიერთობა გამოჩნდა ახალი. Ხო. Ესე იგი, ახლო მომავალში მოკლედ ჩანხართ აი ესეთი გაძლიერებული რაღაცა სიტუაციაზე და ეს უკვე კარგია. Რაც შეეხება აი ამ სიტუაციას, ამ პიროვნებას, უთხარით რომ გიშლით ხელს და განერვიულებთ და თქვენგან მიდის ენერგია და გასუსტებთ აი ეს ვიღაც თუ რაღაც სიტუაცია და გაშორდით მას. თავი დისტანციურად დაიჭირეთ მასთან ან ამ სიტუაციისგან. ვინაიდან ჩვენ ენერგია გვეძლევა სამყაროდან, კოსმოსიდან, სასიცოცხლო ენერგია, ჩვენი ენერგეტიკული არხებით, ეს არის ღვთისმადლი და არავის არ აქვს უფლება რომ ნებისმიერი სახით არ აქვს ამას მნიშვნელობა, რომ წაიღოს ეს ენერგია. ხლა როგორ მოხმარდებათ მას ეს ჩვენი ენერგია, ეს კიდევ სამყარო მიცის. Სავარაუდოდ უარყოფითად მოხმარდებათ, იმიტომ რომ სხვის ენერგიის წაგლეჯვა და საერთოდ სხვისი ნივთის ან რაღაცის წაგლეჯვა არავის არ შერგებია. ხო? ეს უკვე სამყარო მიცის, როგორ მოხმარდება, მაგრამ თქვენ იყავით გაფრთხილებული
და შეიარაღებული ამ წოდნით, რომ გაუფრთხილდეთ თქვენს ენერგიებს. თქვენ ჩახართ გაძლიერებული, აი ამ სიტუაციას კიდევ გიმეორებთ და ეს იქნება როგორც აი თქვენი მომავლის თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე, ну, ასე თქვენ გაფრთხილებული, შეიარაღებული და კიდევ გახალისებულიც რომ აი ეს მდგომარეობა რაც ამოვიდა წეღან ხო აწყოში რასაც გადიხართ რა პერიოდსაც გადიხართ ეს ფიქრიანი მძიმე რაღაც დეპრესია ისა ეს ყველაფერი მთავრდება ძლიერდებით 100ჯერ 1000ჯერ ძლიერდებით სამყაროდან მოდის ენერგიები სამყაროდან მოდის მხარდაჭერა მფარველობა და აი ეს არის ზუსტად ის პროგრამა ის სიტუაცია რაც არის თქვენთვის ა ბატონო რითია ცუდი ახლა რო ვიცით რითია ცუდი რომ იცით თქვენ ეს. ეს არის უკვე იმედი, ეს არის უკვე რწმენა, რომ ასე ვთქვათ, არ დაიკარგებით, არ დაიღუპებით და ცხოვრება გრძელდება. მიუხედავად ყველაფრისა. აი ესეთი სიტუაცია. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო. აი ეს ულამაზესი და ძალიან ძალიან საინტერესო ტარო. მისი 5 წასი გამოიყურება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, დაწყნარებული. დაწყნარებული, გაფრთხილებული და შეიარაღებულიც, რატომაც არა. რატომაც არა. შეიარაღებულიც, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ქვეცნობიერის დონეზე. Minda gisurot jamftheloba, bedmiereba, kargat qopna da khvtishetsena khonodet. Momoval shekhotra.